გიორგი გამსახურდია შემოგვერთება პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოგესალმები, მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხარ. ვისაუბროთ პოლიტიკურ ამბებზე და ამ კვირაში ყველაზე აქტუალური იყო ევრონესტის რეზოლუცია, რომელსაც ნაცმოძრაობამ და უკრაინის დელეგაციამ მხარი არ დაუჭირეს. რეზოლუცია მაყურებელს შევახსენებ, ეხებოდა ორ საკითხს: საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ევროინტეგრაციას. რა სადასტურებს რადიკალების უარი ამ რეზოლუციის მხარდაჭერაზე? Salami მაყურებელს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ბატონო გიორგი, აი მაინტერესებს, აი რა სხვა რამოლოდინი შეიძლება ყოფილიყო ამ წარმომადგენლების, რომლებიც ასე ვთქვათ, ჭალებში წარმოადგენდნენ. რატომ იქ ფორმალურად ხარი დაეჭირათ? ვილაპარაკია ბატონო გიორგი ამაზე, რომ ეს ხალხი საქართველოს სასიკეთოდ, მით უმეტეს საერთაშორისო არენაზე, არანაირ ნაბიჯებს არ გადადგავენ. არანაირად არ შედის ამათ ინტერესში, რომ საქართველოს ოდნავი რაღაცა მხარდაჭერა მაინც რო გაუწიო. ეს ქეულებრივი მოვლენაა, მე ეს არ გამკვირვებია, აი სხვა შედეგს არ ველოდი. ეხლა რას უნდა ელოდო ეხლა ამ ადამიანებისაგან, ხო, აი მოტყობელისაგან რას უნდა ელოდო ადამიანებს? გიორგი, აი საინტერესოა თქვენი შეფასება, რამდენად დამოუკიდებლები იყვნენ ამ გადაწყვეტილების მიღებაში, მით უმეტესო ჩვენ ნახეთ სრული კოორდინაცია მაგალითად უკრაინის დელეგაციასთან. ხო ბატონო, მაგდა მათი დამოუკიდებლობა გადის ვივამედზე. მათი დამოუკიდებლობა გადის ვივამედზე. და ეხლა ახალი კანტორა დაემატათ გვარამიას სახით და აი ეს არის რა დამოუკიდებლობაზე ვლაპარაკობთ? რომელია იქ დამოუკიდებელი პოლიტიკური და რომელია? Ну, в любом случае, эти ადამიანები ცდილობენ დაგვარწმუნონ და პირველი გამორჩეველი დაარწმუნონ იმაში, რომ 2024-ის არჩევნებზე ეს სუბიექტები, რომელსაც კრებსით ნაციონალურ მოძრაობას უწოდებს ხელისუფლება, არიან დამოუკიდებელი ადამიანები და ისინი დამოუკიდებელ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იღებენ. რაღაც რანაირი, აი წეგან ჩემ მეგობრებთან მქონდა თქვენ ეთერამდე საუბარი რა. ამ ადამიანებს, აი რას თავში მიტრიალებს და აი ხშირად ვახსენებ ხოლმე მაგას და კიდევ ერთხელ მინდა უკვე მესამე არჩევნები თუ მეოთხე არჩევნები, ხო ასე ვთქვათ რა, და ბოტიში არ მოუხდია ჩადენი მკვლელობებზე, ქარდავას საქმეზე, შავაძის საქმეზე, დღემდე უტიფრად ამტკიცებენ, რომ ეს ადამიანები მაგას იმსახურებდნენ. საზოგადოებას არ მოუხდეს ნავთლუღზე, კი არიან კონკრეტული ადამიანები, რომლებიც გასამართლდნენ, მაგრამ თვითონ ამ პოლიტიკურ სისტემას არაფერზე ბოდიში არ მოუხდია. რაზე ვლაპარაკობთ? ამათთან როგორ შეიძლება რამეზე ლაპარაკი? გამოითქვა მოსაზრებაც, რომ აი ეს ქმედებები, რომლებიც აზიანებს პირდაპირ ქვეყნის ევროპულ მომავალს, ჩვენ ევროინტეგრაციის ინტერესს, ემსახურება რეალურად ოკუპანტის ინტერესებს. ხო თქვენ თუ ხედავთ, თავისთავად ხდია მაგათი მოთხრეულები ივანოვის და ლავროვის მოგზანებული პოლიტიკური ძალა. ახლა აი ამას წინებზე ვათვალიერებდი ვიდეოებს, ძველ ვიდეოებს და მოგეხსენებათ, ხომ? აი მინ მოიყვანა ესენი, რომელი რა და დასავლურ ორიენტაციაზე საუბრობთ? რუსეთის დელეგაციის მეტი სააკაშვილის ინაუგურაციაზე იქ არავინ არ ყოფილა და რა თქმა უნდა ისინი უკვეთავენ და ჩვენ გვაბრალებენ. გიორგი, ეს გასაგებია, მაგრამ გავიდა ბევრი წელი მას შემდეგ, რაც ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში აღარ არის. ამ 12 წელიწადში ხო შეეძლო, რომ აი ვიღაცებს მაგალითად გადაეფიქრებინათ, შეეცვალათ ხედვები, ფილოსოფია და ვიც გამოეყო მათ, მაგალითად გვარამია, მელია და ასე შემდეგ, იყვნენ გულწრფელები? ანუ არ რა ფაქტები ადასტურებს იმას, რომ ისინი გულწრფელები არ არიან, როცა ახლა გვიმტკიცებენ, რომ ნაცები აღარ ვართო? არა, ესენი ახლა რაღაცა თავისი შიდა პოლიტიკური გადაჯგუფება აქვს, ბატონო გიორგი, ეს არ დაიჯეროთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. ამას გახარია ერქმევა, ზარაძე ერქმევა თუ გვარამია ერქმევა, არ მინდა ახლა რამოდენიმე კიდე გვარი დავასახელო მათ და მიჩემი ურთიერთობიდან გამომდინარე, მაგრამ ნუ ეს ხო ფაქტი არის, ეს არ არის კოლექტიური ნაცმოძრაობა, ეს უბრალოდ გაიჭრა, ასე ვთქვა, ტაქტიკა შეიცვალეს პოლიტიკა. თავიდან ბოლომდე ეს არის ნაცმოძრაობა. მიუხედავად იმისა, რომ ტაქტიკა გარკვეული პერიოდის განმავლობაში იყო მართლაც გაყოფა და ახალი საარჩევნო სუბიექტების წარმოქმნა, ნუ მაინც შანსი რომ ხალხს ვერ ატყუებენ იმით, რომ თითქოს ნაცმოძრაობის დამოუკიდებლები არიან. თქვენ თუ აკვირდებით, აი ვინმე აი არ ახლა ვეღარ მიხსენებ, აი ვინმე თუ იწખებს რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური დღისესრიგით, რაღაცა თვითონ რაღაც დამოუკიდებლად ასე ვთქვათ, ხო? ეგრევე გამოემთება გიჟი იქიდან, ვივამედიდან და მიდის ეს გულიგი, რეცხვა და რა ვიცი, ოდნა კონსტრუქციულ ჩარჩოში ვინმე ადამიანი მოექცება,
და რაღაცა პოლიტიკურ ამინდის რაღაცა თავისი მიმართულებით შექმნას და აპირებს ეკრევე მის ბურ. საპოლო ჯამში ეს რა შედეგს მოიტანს, რომ მაინც მიდის შიდა ბრძოლა ისევ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სიაში მოხვედრისთვის, იმიტომ რომ დამოკიდებულება ჩანს ხო არა? თავისთავად ხადია და ნუ ის პარტიული ასე ვთქვათ ბოსები, ვისაც უნდა ახლა იქ მოექცენ სათავეში, თან წარმოიდგინეთ თქვენ ამ წლის ბოლომდე ძამდევრი რაღაცა კიდე გამოაშკარავდება და ვერ მიიღებს, აი ბატონი პრემიერის მოსაზრება აბსოლუტურად სწორია, აი 15% ეხლა დღეს აქვთ, მაგრამ ეს 15-ის დაბლად წამოიწევს და ამაზე იქნება თვითონ შიდა დაპირისპირება, თვითონ დაჭამენ ერთმანეთს, იმიტომ რომ აი ხო გეუბნებით, ეს არის აი გაკოტრებული სრულიად ძალა, თავიდან ბოლომდე გაკოტრებული. კარგით, გიორგი, თუ გავყვებით მსჯელობის იმ ლოგიკას, რომელსაც თქვენ ავითარებთ და ნუ დაუშვათ იბრძვიან ადგილებისთვის სიაში. მაშინ პრეზიდენტის ფაქტორი შემოვიტანოთ აქ. რა მიზანი აქვს სალომე ზურაბიშვილს? სალომე ზურაბიშვილი ისთვის იბრძვის. ბოლო ვეტო, ვიცით, საარჩევნო კოდექსს ეხებოდა, დაბლოკა საარჩევნო კოდექსი, საინტერესოა, ანუ რა ტაქტიკით მოქმედებს სალომე ზურაბიშვილი? ალბათ ვისაც ის პირველ დიპლომატად აღიარებდა თავის დროზე და მაგის სატელევიზიო კონფერენციაზე. ლავროს გულის, ხო? ლავროი ალბათ იქიდან აქ დაკვეთა მიღებული სხვა ვერსიას მე ვერ ვხედავ. სალომე ზურაბიშვილის ეს სრული აი არის მე პირადად აი მართლა აი მიჭირს ხოლმე კომენტარის გაკეთება და კიდე ერთხელ ვაფიქსირებ ტელევიზიის საშუალებით, რომ აი მე პირადად პოპიში ვიცას აი ეს ხალი მართლა შევატენე. საინტერესოა თქვენი მოსაზრება არჩევნებამდე სალომე ზურაბიშვილს ვიხილავ თუ არა რომელიმე ოპოზიციურ გაერთიანებაში, თუ მაინც შეინარჩუნებს? მე ფორმალურად გულისხმობ, ფორმალურად გულისხმობ. გიორგი, თუ საბოლოო ჯამში მაინც ის უფრო გამოსადეგი იქნება ოპოზიციისთვის არჩევნების შემდეგ, რომ უკვე ლეგიტიმაციის საკითხი დადგეს არჩევნების? ძალიან ბევრ ავანტიურისტულ ნაბიჯებს გადადგავს აი ჩემი სიტყვა და იმახსოვრით. და რა იგულისხმა? მოდი ვისაუბროთ თქვენი მოსაზრება რა არის არჩევნების მეორე დღე როგორი თენდება. ვაი, ყველანაირად შეეცდება ეს ქალი თავისი რესურსი გამოიყენოს, რომ სიტუაცია არის, ამას ვიძახი გაჭრილოთ. Ну, ჩემი მოსაზრება შეიძლება არც მოხდეს, ну, ეს ხომ აქ მეუფლება რომ ჩემი აზრი გავა. კი ბატონო, თქვენი აზრი გვაინტერესებს, ამიტომ ხარ ჩვენი სტუმარი. ანუ რა იქნება მის ხელში, რა ბერკეტი არსებობს ახლა პრეზიდენტის ხელში? არ ვიცი, ვერ გავთვლი. არაპროგნოზირებადი ადამიანია სამწუხაროდ. მაგრამ ყველანაირად ქალბატონო მაგდა შეეცდება რომ მაქსიმალური ზარალი მიაყენოს ქვეყანას. პოლიტიკურ ძალას არ ამახსოვს გემბავია. დესტაბილიზაციის მოწყობის არაერთი მცდელობა ვნახეთ აქამდეც, მაგრამ ამისთვის საჭიროა რაღაც სხვა კომპონენტები გარდა სურვილის. ეს წელი ხედავთ იმის მოცემულობა და განსხვავებული წელი დამიჯერეთ და უფრო მეტრისკებთან დაკავშირებული. ანუ რა იგულისხმება, რომ ნებისმიერი საბაბი გამოადგებათ რადიკალებს იმისთვის, რომ დესტაბილიზაცია ბოლო შანსია, ჩათვალეთ, ეს არის ბოლო შანსი. Ну, რა თქმა უნდა, იმ რეგრესული ძალების, რომლებიც გარედან მათმართავენ და ნუ ესენი შემსრულებლები არიან ვიღაცა. აი თავი კომპონენტი ხალხის განწყობა საპროტესტო მუხტის საზოგადოებაში, ამის იმედი უნდა ჰქონდეთ მათ? Ну, ჯერჯერობით, ну, აი ეს რაღაც თითიდან გამოწოვილი რაღაც მიზეზები აქვთ, აი რაღაც აი შეფუთვა, როგორც იციან ეს სისულელები, უსული კანონი რაღაც, როგორც შეფუთეს, ხო, ყოველს შარშანეს, ხო? აი ფარას კანონის და უშვათ, აი ეს უბრალოდ ჩვენი მხრი და ჩვენმა ჩვენი ბანაკი და მაქსიმალურად ყველაფერი ეს ისე უნდა გაკეთდეს, რომ საზოგადოებამდე დეზინფორმირებულად არ მივიდეს არაფერი რანამიცას გადაგვიყოთ. ეგ არის თავარია კომუნიკაცია იყოს სწორი საზოგადოებასთან. საბოლოო ჯამში როგორ ფიქრობთ, არჩევნებამდე პერიოდი როგორ წესით არ განსაკუთრებით როდესაც საპარლამენტო არჩევნებს ეხება საქმე, საკმაოდ დაძაბულია ხოლმე პოლიტიკურად. ახლა რა მოლოდინები გვაქვს, იმიტომ რომ დარჩენილია სადღაც 7 თვე, ხო, ცოტა მეტი. რა ყოველდღიურად როგორც მოგახსენეთ, ბატონო გიორგი დაიძაბება და დაიძაბება. ეს ხალხი ზუსტად, აი ბატონმა ირაკლი ზუსტი თქვა, რომ 15%-ამდე ჩამოვიდა, ესენი ხო ახლა ირაკლის ნახვამიდან გამომდინარე და თვითონაც ხო იციან ახლა ხო რო ეს უკან მიდის, ანუ არა აქვს ამათ აი კონკურენტუნარიან გარემოში ჩვენი ასე ვთქვათ პოლიტიკურად დამარცხების რესურსი. ანუ ყველაფერ შეეცდებია, მოხდით ხო? გასაგებია. დიდი მადლობა გიორგი. მადლობა ჩართვისთვის. გემშვიდობებით. გიორგი, გამსახურდია იყო ჩვენი სტუმარი.